არტისტები ჩემგან ხელმარჯვნივ შევქნათ ხმაური! თქვენ ხართ ძველი ხანა, თქვენ ხანაში ბრელა. მაიკრა მე მანიშე თუ მოგინდება შველა. ტაკი არ გვაჩვენო თორე აქვე დაგეცევა პელე, შენ არ ჩაიხადო თორე გავიქცევით ყველა. ჰა, შემოვარდი ყველაზე შეშლილი შენობაშია. მოვედი რომ ჩავტენო ჩემოდანში, პატარა ბიჭები ჩამოტარე დემონტაჟი. გაიმაცალე შენ ჩემმა ცოტა ვაჯვა, ეს წლები დავაყენო ისე როგორც ბაჯო. ამათ არ დაჭირდება ფლოუების დახარჯვა, ერთი ფლოუთი რა BBM-ი უნდა ქაჯო. ჭია გადისე და ბოდიშები უხადე. მაიცა. მერე კი დაიცა, ვიცი რომ ერიდები. მაიცა. ყვერები მაიცა ჯუქი მინდა ფარები. წოპელე კი გაიქცა და ნაყოფი შევარდა ფაიზე. მერე კი წაიგზა. ჩვენს ვისავი ჩმორი ხარ, თუსი ხარ და სად მოდიხარ, უნდიხარ, გადახვედი უკვე მოდიდან, ტომიდან, ვერ გამოხვალ მორგიდან, შენ უბრალოდ ტიპი არ ხარ, ამ ცუდს იკრიყლე რეპერების ბოსი ხარ, ბოსი ხარ, 40 წლის კაცს რო ესე ვაგინო, მამბატი არ მინდოდა დედაქალაქო, მაგრამ თუ გინდა შენგან ასწავლი ფანჩიც მოვიგე და გეტყვი წახს თავის ენაზე უნდა ელაპარაკო. კიდე კიდეები იდეები თავში როგორც პურის რიგი. რიგითი ბიგი რიგ რიგობით უნდა ფატალიტი. მადლო ისე მწვანე გასწორებ და გაქ ხელის ხოდი, ამ ბიჭებო თქვენ ხო არ გავს რამე გასაყიდი? ამის გვერდზე როგორ გეხარ რო ამბობდი ყარსო, რას გავსო, ფეხი სუნი აუდისო თავსო, ისე გაჯვა რაუნდში რომ იმენა და გასო და გასო, ისე აქ და ტატუკა და პარსო. ჩვენ ადგილას გავხსიდი ერთ სანაყინეს, მაინც ჩემოს ხმაკლეები ხართ ნუ ამატირეთ. პელე შაირი გითხარი მიდი გაგვაცინე ხალხი, დაგვაცილე, აგვაცილე დაგამცირე საქმე დაგამძიმებ ნახვი დაგდის მერე თქვენ სამარე თქვენ თვითონვე გათხრით ამ მთიდან. ფაქტზე ფაქტი ტაქტი ტაქტი ტაქტიკა ჩაკუტი ჩაკუტი ჩახუტი კლუბაში გადგინე. და რამდენი ხანი იჯექი კლეტკაში მე გავში, ამათ გოუთობას ვერ ავხსნი, ვერაფრით, მეოთხედფინალეს ვერ გასდით, ვერ გასდით, მიშკა რო გაუშვა სცენაში ფეხს გაშლი. რო კი ბალბო მოვიდა დრო ბიჭო რო ვიდა დრო ფორმი და სკილი ნოლი ხარ ბრო შესრობი ხარ ბრო მონოჰოლი რა დროა. კაი მაიცა, თუ ქვეყანას მოაბეზრეს თავი. კაი მაიცა, აქ არ უნდა ამდენი ბაზარი. კაი მაიცა, ყერო არის თვითონაც ხო იცის, მაგრამ მაიცა, ყერო დაუძახეს ტიპი შენობიდან გაიცა. არ დამიწყე ჩაქუტება წინა ბედზე ბიჭო კუამ ლამის გამუტელა. ფრისტაილში რაღაც ტყუილი რო გადაადეს მეც უკნავ კისერს მაგის პირში ჩაგუბება. 42 წლის კაცს სეზონზე რა გინდა შიგ ხო არ გავს, რა ფეხბურთელია რა პელე ხარ, კარი ჩამოვედი გოუთებს უდებ და ვკუდავ ამბავს. გაღმაბუ და ხმა გადისმის, ვიცი ქვეყანას გაყიდა ერთი ნაფასისთვის. მეტ მარტო დაჯვა თავზე ისევ საგადისვი, მაგრამ ისვრის მე ვერ დავწერ ქალაქისთვის. ისეთი ბითია ეს არ მეკო მარტო მიმიშვი მარცხენა მარჯვენა ნოკდაუნ ფინიში. თაობათა ბრძოლა პირველად არ არის თბილისში. მარცხენა მარჯვენა ნოკდაუნ ფინიში. აი მე მგონი ჯობია ეგრევე გავაგრძელოთ. სად ვართ გავაგრძელოთ? პირველი რაუნდი! არტისტები, ჩემგან ხელმარცხნივ შევქმნათ ხმაური! შემოვედით როგორც Big Pun და Fat Joe. ორი მძიმე წონიანი ბიძო, let's go! სქილი არ ჭირდება გამოგონი trash talks. აზრობრივად ვერ ალაგებ დაჟე ერთ დროპს. ვაფშე არაფერს არ ამბობ შენი fast flow. გახარ სიკვდილის რიგში, ეს არის death row. აქ ისეთი მოდაა ვერ გაუგებ. თქვენ ამბიცია გაქვთ, მაგრამ მაინც ვერ მოუგებთ ბიძებს. ბიძე, ბიზნეს, lean back, come on. აქ ისეთი მოდაა ვერ გაუგებ. თქვენ ამბიცია გაქვთ, მაგრამ მაინც ვერ მოუგებთ ბიძებს. ბიძე, ბიზნეს, lean back, come on. შენ თავს ნუ ეძახი რეპერს. რეპერს. ეს არ არის ბრონქსი, მაგრამ shit happens. მართლო ტიპი, რომელმაც ჩვენ ორი დაგვაჰეითა. PVP და BDM-ში როგორ ჩამოქვეიცდა. დაიწყო სეზონი და ყლეობების ძახილი. მონოჰოლში flow flow შემოყარა ნახირი. ჩემი სიტყვა იარაღი გონება მაქვს მახვილი. ისევ უნდა ბისმინო ბიძე ამითი ჯახირი. სულ არ არის საჭირო ნიჭით გამოაყლეო სფერო. იმისთვის რომ შენზე მაგარ ტიპებს შევზრდეო. მე არ მჭირდება ტექსტში რამეზე მეტის თქმა. იმისთვის რომ ბეტლისას უხერხულობა შეგიქმნა. ვიცი სადღაც უნდა ახსენოთ ქართული ოცნება, მაგრამ ჩვენ ფეხებზე გვიდია თქვენი ცხოვრება. ბიძო რატო ვითამაშებთ ესე გეტყვიძია, თქვენ და თავად არის ბოზი ვინც მიხსენოს ჭია. მსუქანი ვარ როგორც ჯო მინდა გებაზროთ, მინდა ამათ ჩავუტარო Big Pun-ი ჰოდა. ნომერ პირველი ფირალი ორიგინალი კილერი კარაბინერის კილები დრილერი ჩვენი ფილერი. თქვენზე გაიწიეთ ვაძლევს ხორცლი, თქვენც ხო იცით რომ ყავს საზარბაზნე ხორცი. ხალხს ხო ემასება სეირი. პორე პროექტს რაც მყლედ უნდა ამდენი no name. აქ საიდან მოხვედით ვიხართ ასეთი მოდურები? მოგიტყარეთ პასიაზე საგულაო სპარტულები. მაღლობს ვერ ეგნება ლაინი სულ ორნაირი, ვერ ეგნება პანჩლაინი, ვერ ეგნება ჯოლაინი. აქ ისეთი მოდაა ვერ გაუგებ, თქვენ ამბიცია გაქვთ, მაგრამ მაინც ვერ მოუგებთ პიზდეც, პიზდეც, პიზდეც. Lean back, come on. ჩვენი ბეწვი კარგად რომ მაგიხსნა JJ. შენ ხარ Kim K, მე ვარ Ray J. მთელი საქართველო იხილავს ამ sex tapes. ბოლოს დამიძახებენ Jeffrey Epsteins. მარლო შეიმნაირო, განა დაგვავისხმა ლეები რომ თავში გიტყვა თაირო. ეს შეეხება JJ-ს, შენ რა ფანჩი უნდა მოიგონო, ვერ იგონებ stage names. მიდი ჩამიხვიე ფლოუები არ ვდარდობ, რადგან ჰიპ-ჰოპში აქვს მნიშვნელობა რას ბაზრობ. თქვენ უნდებით ბიძე ყაყანს დიდხანს, მაგრამ ვერ ამბობთ ვერც ერთ ახალ სიტყვას. Yeah, შემიძლია პროსტა შევადარო ფაქტები, რაც გითხარი თავიდან, მოდის თავიდან. მე მქვია ფეხბურთის ლეგენდის სახელი, შენი სახელი დაირქვი სერიალიდან. პროცედურა პილიგის მოვედი სახის ასახევად. ბევრი ვერაფერი ვერ ქენით ჩემ დასახვედრად. ვაჭარივით მიწევს ამ საქონლის გასაღება, მაიკია შენობაში, ჩვენ გიწევთ გადასახლება. აქ ისეთი მოდაა ვერ გაუგებ, თქვენ ამბიცია გაქვთ, მაგრამ მაინც ვერ მოუგებთ. პიზდეც, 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 lean back! Yeah. მეორე რაუნდი! არტისტები, ჩემგან ხელმარჯვნივ შევქნათ ხმაური! ძმებო ეს ყლეობა ბითი რატოა გვირჩიეთ შენ არა ხარ მაიკი არც ელვის სანდერს. წონის კლების პროცედურა ან თან დალას ნიკი აქ არ არის პელე რატომ მაგა კანკალა იო. ვიწყებ ბაზარს მომისმინოს ყველა სულით მონამ, ვისაც პიროვნება წაართვა მაყუთი შოვნამ. ტიპი რომელმაც ფულით გააბრავა საარჩევნო კლიპი, შენთან არ მინდა ბიფი, ტიკტოკზე უნდა გამდისო და რო დაგადგებიან ხმა მომივიდესო გარბისო. ენემის ადგილას დავარწყავდიო რო იკაცე, მასზე მეტი ბოდიში ერთ პოდკასტში მოიხადე. ჰა ჰა ჰა. ჯერ ხო ჩმორი ხარ, ბოზი ხარ, მინდი ხარ, მოდიდა გაჯვიო ბოლიდან. მინდა გაგათავო გაჯვა როგორც მომინდა, კანი გაგაცალ, აღარ გაგატყავო მორგიდან. გამოსაბანი ხარ დოკი შუა შენი ვექილი, ასასინი ბიძე მინდა მიმაქ ორი ვექილი. დაივიწყე დოქტორები მე თუ ვიკადრე. ამ ბეწვის მერე ბიჭო მართლა დაგჭირდება ექიმი. აქანავე თავი ბოზო როცა მე ვარ ბაუნსე. პანძი ფილმის რეკლამა ხარ იქვე დავაპაუზე. Nice makers K pods მოვა საუზმე მინდა აქ რო ჩავაჭირო დავიცი ვერ გაუძლე გილიოტინაზე ბიჭებს თავი დავადებინო. დაბალი გაგევ პესი აქ არ გამაჭედინო. Mike Tyson ხელი ყბაში დავადებილო. კინო არ გინდა ბიძე ნაწლავები გავაყრევინო. მაიკი ისე მართლა მაგრა დახტებოდა წუბო ეს ტუპო რა გოუთები მოიყვანეთ ლუბო. დარჩენილი ბოღმა პირში აღარ ჩაიქუბო შეტუბო აქ JJ GG არის ბუფო. გააჭირე დააჭირე გააჭერე ჩააჭირე დააჭირე თავი დაუჭირე. გინდა მაჩეტე რა ჩორტები ჩაყრა გინდა მისგან ან და საჩედე. რაუნდი სადაც მაგ უნიტაზში გაჭედე. რამე თუ აქ მართლა მოწევს არავისა უნახავს ამ დაუნახავს უკნას თავი დაუმარხავს უკ ამას კაცური რო ეგნაც წვეთში არავის არ უნახავს. ამ უნახავ მათ უ არასა კუას თუ არ უმალავს. იმ ფოტოში როგორ იყლი სახითაც იხურები, ზუსტად იგივე სახით უნდა დაგაჭრა ყურები. ნებისმიერ ბიძე ჩაკიდებ, ჩაკიდებ უბები. ფლოუ ფლოუმ ერთად დააწყვილა ყლე და მუტელი. ყოველად არ ვიგინები რასაც ვხედავ ვამბობ. დღეს თუ არ ჩაიხდი მე წამოვიცვამ ამ განდონს. სხვების უსნელობაზე რო ბაზრობ თითქოს წინ ხარ. მეორე წამს კამერასთან ჩახდილი და დიხარ. ვიხარ, ვიხარ, ვინ გონია თავი? დღემდე როგორ გევასებათ ორი შიგნა კრავი. როცა საჭიროა ხალხთან არც ერთი არ დადგება. ამათი ცხოვრება ფულით იწყება და მთავრდება. სუფთა როგორ გამოხვედი დასრული გაქვს ხელები. თქვენთან ბიფი არ მინდა უღირსებს არ ვემტერები. მოსაჭრელი გაქვთ ტენები. უნდა დატოვო სცენები. ვითომ ხოძე ბებრები ჩაცხილოთ როგორც კენედი. თქვენზე დიდი გლეხი არ არსებობს ასე ფერები. პოზიტივში მაინც არ გეტარებინა ბეთლები. დააბრუნე ისე ვის რონალდო ვერსუს მესები. თქვენი საქმე ეგ არის ან როლებია ფეხები. ჯეი ჩააჭირე ოღონდ არ ჩაგავდეს ხელებში. ეს თუ ანდერგრაუნდი არ რეპის დედა შევეცი. თქვენი რეპი გრეხია და არ ჭირდება მეტი. თქვენ ვისაც ურეპობთ მაგას თქვენზე მეტად. რა ხდება რა განგაში აიძაბება სცენა. სპეცნაზი შემოვარდება დაწექიშე ბოზო. ოლი შემოვედი მიდი დაწექიშე ბოზო. ტელეყვირის გამიშვითო დაწექიშე ბოზო. მეორე რაუნდი! არტისტები, ჩემგან ხელმარცხნივ შევქნათ ხმაური! მომისმინე ძამი, ეს არის უბანი. მერე როგორ იყო? ესენი არაფრით გამოირჩევიან, უნდა ჩატყნა სანამ კამით და მოსკად გადაიქცევიან. მეც და თქვენს ოთხეს რეპერებს გვეძახიან მრცხვენია, გაიჩალიჩებენ ამდენს რომ ეჩალიჩებიან. მამიკო დაბრუნდა შინ ხელში სავსე ფაქტებით. მე აქ თესლად ვიბაზრებ სანამ თქვენ ოფლი ანდებით. ვეტერანებია ღლუმზე შემოვედი ტანკებით. ამ ბარების მოსმენით თქვენ მისაღებზე დადგებით. როგორ გიბრუნდებათ ენა ჩვენზე რო თქვათ ბარები. ერთმანეთს რო ვებეცლავეთ მერე გავხდით პარები. გეგონება ერთმანეთში არ გაქვთ ნაბეცლავები. ცხოვრებაში ვაფშე ვერაფერში შემედავებით. იმ დღის დედას შებეცი როდესაც შემედარებით. იმ დღის როცა თქვენ ორი ჩემ ჟიურიში დადგებით. თქვენი ყველა ფიშკა არის სხვისგან ნაქირავები. თქვენი ვენთებზე არავის არ აქვს ნაგულავები. აქ ვინმე გამოუსწევს რო კითხო ეს ორი ფლოუს დებს, გვარო უსდებს, მალე ალბათ დაუძახებს გოუთებს, მაგრამ მოუწევთ შეხვედრა ორ გოუთთან, მე თქვენნაირ გოუთებზე გოუთობა მოუტყან. საჭიროა ტრავმა გაზრდას თუ კი ცდილობ, რადგან არ არსებობს გაზრდა უთხილოდ. სახე მომიშვირე შენთვის მაგარ ტრავმას ვამზადებ, რომ მოგირჩება მეტყვი მაიკ მადლობა რომ გამზარდე. რიტმებით მოვკლავ პოეტებს მე ვარ წერეთელი. რამდენიც გინდა Death Note-ში წერეთელი. ჩვენ გრაფაში W ამათთან წერეთელი. მე და იანგი ვერსუს ვიღაც ორი ყლე რეპერი. პირადული არაფერი ვეჯიბრებით ბროეს. თქვენ გჭირდებათ პროექტი და ჩვენ გჭირდებით პროექტ. ეს არის hip hop, არა bullshit. ეს არის real talk, true shit. თქვენ ხართ ლოხები, ეგ უფრო ჩანს თუ სადმე ერთად მოხვდებით. მე მაშინ დავამუღა მე კენჭისყრაზე რომ მოხვედით. საზიარო ფოხნებით, მეთქი ერთი გზა გვაქვს ტაქსით ვარ ხომ არ გამომყვებით. არ მეგონა მაგის თმაზე მეტროსკენ თუ მოხევდით. ვითომ თუ არ გამოყვებოდით ისე ბედში ვერ გაოხრებდით. ჩემთვის ასე უფრო ყლეები გამოხვედით. თქვენ თვითონაც ხო ხვდებით, ნუ იბოღმებით. იანგმა მკითხა და მანახე ჯეკო რომელია? რომელია? ვუპასუხე ჯეკო და ულგობელია. ჯეკო მაგრამ მოძრაობს ბიძე ძმაო, ჯეკო მალე ევროპაში მიდის სამოძრაოდ. აქეთ ჯადოქრები, აქეთ კიდევ დემენტორები. სოკო მაგ და ფეხებზე მკიდია თქვენი სპორები. მე შევქმენი ისტორია მოვტან თქვენი თორები. მარტო ჩვენი გადის ვის გამო ხართ არასწორები. სამწუხაროდ ვერასდროს გავხდებით თანასწორები. კუზიანები მარტო საფლავში გამოსწორდებით. ზონაში ვერა მაქსიმუმ მაგრად გაგისწორდებით. BDM, BDSM მაგრად გაგისწორდება. ვერსად ვერ მიდიხართ ისევ ჩვენი სათრებები ხართ. ბეთლზე მოხვედით და აქაც ჩვენი სათრებები ხართ. ისეთი გასხმული გაქვთ უცებ მეთქი შადრევნები ხართ. ისეთი გაქცეული გაქვთ აღარც კი ადევნები ხართ. წუხვარ მეწყვილეობა რომ მარტო მარლონ ბრანდო. თვითონ რას გავს მაგრამ არ ჩემ ყავხარ მარლონ ბრანდო. გოიმების კიდევ ერთი ბანდა უნდა მივაბანძო. დავიგინებ არც ამათ არ იციან რას ნიშნავს ბანდო. სიმართლე რო წერონ მაინც არც ერთია true MC. ისმის ქიქები და ფანჩები UFC. თქვენ ამ სამეფოს მხოლოდ მცირე ნაწილი ხართ ULC. არც ერთია პუშკინი, მაგრამ კვდებიან ამ დუელში. ნახვიბეა! პირველ რიგში ბოლო რაუნდებისთვის შევქნათ ხმაური! მესამე რაუნდი! არტისტები ჩემგან ხელმარჯვნივ! ეგრევე. მარლო რა იყო? მგონი ორად გაიყო. სულ რო 300 მოვიდეს ყლე არავინ წაიგოს. მარლო რა იყო? რაღაც უნდა გაიგო. გავიგე და დამაცადე ცოტა როვე კაიფო. მარლო რა არის? მარლო გისმენ, ამოიგე რა გინდა შენ ჩემმა მალე ჰა? ბიჭებს მგონი საკე ცოტა ძალიან ხარ. კი ბი აქ არ არის თორე პელე ჩადე ხაუზა ვერ გადაარჩენ შავ მოქალაქე შენ არა ხარ ვეინი. აქ იფეთქე კოთები და შენ კი ცვალე ლეინი. შემოვარდი ჯოკერი რო ჩაგიტარო გეიმი. არ ვიქნები sweet უნდა დაკეტავო ფეინი. ჯაკ მაიკ პელეს უნდა მეტი პატაჩები. შენ არა გაქვს flow არა show არა ფერი. Slow mo go გადაჭერი განაჩენი. ეს ორი ხო გაიხადა რიგში დანარჩენი. რო იქ შობოდე მართლა არ გამოდის დიდი ხელს. ელოდე მესამე რაუნდის ბოლო განაჩენს. ბეთლი არის ცალკე რატყუილად რო ათენე. მიდი ჯეი გა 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 ტენე. რა გინდა გიდაო ნიკიმ გაგინაო გვაგინაო ხო არ გაყირავ გადირაო გადი კარიდა მაგილაქია განა ფაქიაო ბაქიაო სმენი ბაკიაო თქვენ სახელზე ამანათია. ამათი რაუნდი ორი ბოღმიანი ჩათია თუ ჩათია პარტია დანამატე დანამატი და მატია ბიჭე კიშები დადიან აბა რა სანამ ეს აქ მოიდო და პელე დაბანა. არავის არ ჭირდები გპირდები მე გადავტენე გავისროლე პირველი ვენზე. პელეს უთხრეს დიეტაზე დადექიო შენ ამან უპასუხა აუ ვიჯდები მე. ეგ მელი ფეიქია შენ ხარ რატო. მელაკი მელაკი და გავიტაცე ეს ბევრი ნული ტრეკი და მეკი და ამის მერე კლუბაშია შენი ჩეკი. ვერ ასრულებ გოსტრაიტერობას მიაწექი. Swing out clean sheet ფლოუების პიკში ვარ შიმშილი თუ მაწუხებს კაიბით ეს ვიჩი ვინ კლავს ვინ აკეთებს ვის კლავენ კიშკა ბარკალა მიშკა თუ გელა გაიდისკა. ყველა დაგება, ნული გაგება, ენა დაგება, დაგეძრა, მეტი გამეხა, სახე აგეხა, დაგეხა, მაიკაზე ხარ, შენ აქ რა გინდა, BBM-ზე რა გესაქმება? JJ Okay. ხუთი მოდებით გამოვედი და Okay. სტამინა დაგახარჯა და გაჯა all day. შენ იქნები კლიკ კლაკ მე ვიქნები ბროდუეი. ფაუ ფაუ შენ გინდოდა ვინი მან ფაუ ფაუ ამ ბავშვებმა გაჭამეს ფაუ ფაუ რას ნამსაო ვიცი ხარ კაპ კაპ თუ პაკრას კლავ მეტის მეტია. ასაკი დიდები, მაგრამ ვერ იზრდებიან ბედზე დგებიან, ხვდებიან, კვდებიან, ბოლო განა ჩემია. იქით ორი კალოში, აქეთ კი კალაშებია. რაუნდი. მზად ვართ ბოლო რაუნდისთვის! მესამე რაუნდი! არტისტები, ჩემგან ხელმარცხნივ! ეს ხო მაგარი იყლეა, ეს ხო მაგარი იყლეა, ესეც მაგარი იყლეა, ეს ხო მაგარი იყლეა, ესეც მაგარი იყლეა, ეს ხო მაგარი იყლეა, ესეც მაგარი იყლეა. აქეთ პარტი ფუფერები, მაქეთ ორი უშნო კაცი. მოვედით რომ მოგიჯვათ ამ გეი ტუსოვკაში. ვიცი თქვენი ქეისი, ჯერ ერთმანეთის გლეიზი და მერე ლაინებში რაც შეიძლება მეტი გეიზმი. მოვედი რო დაგარიგოთ, ერთმანეთი აგარიდოთ. თუ რეპერობა გინდათ, ეგეთები აღარ იყოთ. შენ ხო ბარიგები გებასება და არა გიყოთ, რაც დაგაკლო სერიალმა რეპმა არ გაგაბარიგოთ. ჩადებაზე არ გინდა დებილობების ძახილი, როდესაც შენ თვითონ დაირქვი ბარიკის სახელი, ვერ მოხვდები სერიალში რაც არ უნდა მოგინდეს, ნამდვილი მარლო რომ გახდე შენ არავინ მოგისმენს. ტვინი მოწყდეს ამ პატარა ხულიგნებმა, OG-ებს მოუწიათ მათი და ბულინგება, PvP-დან გააჯვი და მერე რატო გული წვდება, თქვენნაირებისთვის ხო BDM-ი სულ იქნება. ამა რომ ახსენა რაუნდში თუ მაგის ღირსია, გამახსენოს მისი საყვარელი ფანში ვისია. ბონუსად ვაყოლებ JJ-ს, ამოსუთქვაში გავაქრობ როგორც ბულიკიდან მერი ჯეის. ოი ბრატი როგორც სვაკი ავტომატი ჩემო ვარდით, მოდი ერთ თემაზე მოვყო მარტე სპეცნაზი რო შემოვიდა გახსენება არ გვინდა, რადგან თქვენ ორივე ჩემ ყლებს გადამაგდებთ სკამიდან. თქვენი რაუნდების თემა არის პელე და იანგ მაიკი, თქვენზე კიდე რაც გინდა და წერე არ აქვს ჰაიპი, განა ჩვენზე უკეთესი ტექსტი გააჟღერეს, პროსტა ჩვენზე რო ბაზრობენ ეგ იწვევს ინტერესს. შევეცი BPM სადაც ეს დგას, შევეცი GPS მე გაჩვენებ გზას, BDM-ს დაუბრუნდეს JJ პედიკი, გააბანძებ გუნდს როგორც JJ რედიკი. თავიდან ოპონენტი უბრალოდ სულ მეცოდება, რომ უნდა ათრიონა ბრუტალურმა მეთოდებმა, მაგრამ ყლეზე თქვენი სრემლები და ასაკი, შიგნიდან ხართ ნაბოზრები, ნუ მიყურებ მაგ სახით. რეპერებს ვაჰეჩოთ, ემდი მეძახოდნენ ჩეთერს, პირდაპირ ვიპარავდი ამათ პირდაპირ ეთერს, სანამ თქვენ თავს დაუძახებთ რეპერს, დაუჩოქეთ მეფეს და აკოცეთ ბეჭედს. ჩემი იდეები გამომტკიცე წერით, შაუთაუთი მათ ამ ბაზარს ვინც ეწევით, ქართულ რეპს კიდე რამდენი უნდა მივცე წელი, ამ ყლეებს რო ჯობი ვარ რატომ აქ დასამტკიცებელი? ვიღაც JJ AKA no name gay, გადავატარეთ AK, ძველი გოასავით ბრ ბრ A A A, ჯერ გავაშავე მერე დავწვით K K K, ამას ხო სახეზე გადაუარა ზაჰეს. ნიკაპს ვეღარ გაზდი ბრეკეტები მაინც ჩაგესვა, თუ მამბლ რეპს არ აწვევი რას მეჩლი ფინები, შენ კიდე ყლე ქალასობით ნუ მეწიკვინები. თქვენაირი რეპერები შხოდი, მაგრამ კიდია, თქვენნაირი ბოზები სულ მოდიან და მიდიან, როცა თავი რეპერობას მიანდე შეცდი, ხო იგულავეთ ეხლა კვდებით როგორც დიადი გეცბი რა. Rest in peace bitches. ყრელობა მოხდა თუ? მოკლედ ესე გადაწყდა. პირველი იტყვის გიო, მერე მე, მერე ძვალი. შევთანხმდით? მადლობა, ძმები ხართ. გიო რუსიასთვის შევქნათ ხმაური. დამიჯერეთ, ძალიან რთული სალაპარაკო ექნება. Okay. JJ. მესამე რაუნდზე ვილაპარაკოთ. მესამე რაუნდში, ნუ, ჩემი აზრით, ეგრევე ვიტყვი, რომ ამ მხარემ წაიღო. ანუ თვითონ მონახაზი, თვითონ რა იდეალურად იჯექით მაგ ბიტზე, ერთმანეთთან როგორი კომუნიკაცია გქონდათ, თუნდაც რამდენი ფიშკა გამოიყენეთ, ანუ იმდენად მაგარი იყო მესამე რაუნდი, მადლობა. იმდენად მაგარი იყო მესამე რაუნდი, სულ რო ტექსტი სუსტი გქონოდათ, მაგას ამ მოცულობით მაინც თქვენ მოგცემდით. Yes. ხმაური. პირველი რაუნდი ძალიან მომეწონა მარჯვენა მხრიდან ფლოუები, ძალიან კაი სვიჩები იყო, ანუ იდეალურად შეასრულეს. ანუ ბევრად რაც შეეხება ფლოუებს და ტექნიკას, უფრო მრავალფეროვანი იყო თქვენი პერფორმანსი, მაგრამ იმდენად ძლიერი იყო ტექსტი აქედან მარცხნიდან, იმდენად აი ეს lean back ჩასვეს იდეალურად, რომ ჩემი ხმა პირველი რაუნდის მიდის მარცხნივ. რაც შეეხება აი მეორე რაუნდს, მან სიმართლე გითხრა გამიჭირდათ, იმიტომ რომ ძალიან ისეთი ინსტრუმენტალი იყო, ანუ აი გაგიჩალიჩეს სამათმა. Yes, და ანუ ტექსტის ნაწილშიც უფრო კარგები იყვნენ და მაგ ინსტრუმენტალმა რაც მოითხოვა, რომ უფრო ტექსტზე გააკეთო და პანჩებზე გააკეთო და გაამახვილო მაგ თემაზე და არა ფლოუებზე, იმიტომ რომ ჩემი აზრით მაგ ინსტრუმენტალზე დიდად ფლოუებით ვერ იკაიფებ, კეჩი ვერ გექნება. ისევ და ისევ ამ ბიჭებმა გააკეთეს ეგ, მეორე ხმაც, მეორე რაუნდი მარცხნივ. მოკლედ ესე ვიტყვი. ჩემი აზრით პირველი რაუნდი, სანამ ბეტლს ნახავდი და მოვისმენდი, პირველი რაუნდი მეგონა რომ პირველ რაუნდს წაიღებდნენ პელე და იანგი ბიტისგან გამომდინარე და მეორე რაუნდს მეგონა რომ წაიღებდნენ JJ და მარლო. თუმცა ბეტლმა მანახა პირიქით და პირველი რაუნდი ჩემთვის გიოსგან განსხვავებით წაიღო მარჯვენა მხარემ, მეორე რაუნდი წაიღო მარცხენა მხარემ მიუხედავად რილოუდისა. რაც შეეხება მესამე რაუნდს და არა მარტო მესამე რაუნდს, ზოგადად სამივე რაუნდს შეეხება. ტექსტობრივად და ალბათ იმ მომენტებისთვის, რომელიც ყველასთვის გასაგები იყო, ძლიერი მხარე ქონდა მარცხენას, ანუ პელეს და იანგს, თუნდაც lean back, აი ეს ყველაფერი, რაც გიომ თქვა, ამის გარდა კიდე ბევრი რაღაცა ლაინები იყო, რომელიც ჩვენს თავებში ეგრევე ამოტივტივდა საიდან და რაზე მიგვანიშნებდა და მადლობა ამისთვის, რომ ეს ყველაფერი შეგიძლიათ ტექსტში ქნათ. პელეს ძალიან გამიკვირდა, მეგონა რომ ის ბიტები, რომლებიც ამ ბეტლისთვის შეირჩა, პელესთვის არ იქნებოდა კომფორტული, მაგრამ პირველიც და მეორე ბიტიც და მესამეც პელესთვის კომფორტული იყო ძალიან. და მადლობა ამისთვის, რაც გააკეთე. მაგრამ ყველაზე მნიშვნელოვანი უნდა ვთქვა. BPM-ია, ანუ flow არის, ანუ ბიტზეა ბაზარი და მნიშვნელოვანია ბიტი მაქსიმალურად გამოიყენო. ანუ ის ფიშკები, რაც ბიტში არის, მაქსიმალურად შენს ტექსტს მოარგო. რაც მარჯვენა მხარეს ქონდა, ასე რომ ჩემი ხმა მარჯვნივ. დაგიბრუნე. ძვალისთვის შევქმნათ ხმაური! Back to back. წეღან ვამბობდი, რომ ყველაზე ძნელი არის თქო, ისეთი, აი სადაც ფავორიტი არ ყავს, ხვდები, სადაც ბოლომდე არ მოიხიბლები და ზუსტად არ იცი, რომ ეს არის ის, ვინც ყველას უგებს. იმის გარდა თუ ანუ აი იავნი მორგებები, ხო, აი აშკარად რო უგებს რა, ხო ხვდები, ანუ ადვილია მაგის თქმა, მაგრამ ტიპებმა ისე გააკეთეს, ისე მაგრად გააკეთეს ეს ქართული battle rap-ი, რომ დღეს ვისაც ხედავ, ვინც ბეთლაობს, ყველა ესენი არიან რა, ანუ ამათ ასწავლეს, როგორც მე ვასწავლე ეს gangster rap საქართველოში არ იყო, ჩემამდე ეშმაკებზე რეპავდნენ, ხვდები? და ეს იყო ძალიან ბევრი წლის წინ და მანამდე სოციალური რეპი და საერთოდ ესეთი რეპი არ არსებობდა. იქამდე სანამ ეს ბიჭები არ გამოჩნდებოდნენ და არ შექმნიდნენ ამ სტაილს, ხვდები? რომელსაც მერე სად არის ბიჭი კიდე, აქ ჩვენი ძმა იქ უკან რო დგას. აი ეს მოდი აქ ჩემთან. უგებს იმას, ვისგანაც ვინც ასწავლა, ვინც უყვარს და ვინც ხო ხვდები? ძმებო, მე არ მეგონა ესე მაგრა თუ დაუდგებოდით ჩემპიონებს რა. მართლა გეუბნებით. იოუ, პროსტა მეორე რაუნდი იყო სრულიად გამანადგურებელი, რაც ამათ გააკეთეს რა. ოღონდ მე ამ PvP battle-ში ვეძებ მარტო ერთ რაღაცას. ვინმე არ იყოს Young Mike, ვინმე არ იყოს პელე. ხვდები? და ახალმა სულმა შეძლოს აქ არსებობა და იბაზროს, ხვდები? და ეს ბიჭები გაგრას გაიჩიტნენ, ხვდები, ეს შემოაგდეს, არ იყო რა ეს flow, ის რაც PvP-ზე იჩიტება. ეს ისტორიების შექმნა არ ქონდათ და ისე აი ამ ბიჭმა ვაფშე არ გეტყობა, ეგრე მაგრად რო შეგიძლია გააკეთო ყველაფერი, ხვდები? მაგარი ძმა ხარ, შორიდან გიყურებდი, არც მოგესალმე რაღაც, მაგრამ so cool, ძალიან კარგები ხართ. ძმებო, მაგრამ ბიჭო, ჩემპიონებთან რომ მოდიხართ, ხო იცით? რომ წაგებ ჩემპიონებს. მე პროსტა აი როგორ ვამბობ, იცი რომ ამათ შექმნილია ხვდები ყველაფერი რა, რომ მოხვედით რაზე ფიქრობდით რო. პროსტა ჩემპიონების დამარცხება გინდოდათ? დაამარცხეთ თქვენ ხვა! ძვალისთვის შევქნათ!.